პირველი ივნისიდან საპენსიო სააგენტოს კომპანიების შემოწმების და დაჯარიმების უფლება მიეცათ. კომპანიებს გარკვეული გარდამავალი პერიოდი მიეცემათ იმისთვის, რომ არასრულად გადახდილი საპენსიო შენატანები დაფარონ. წინააღმდეგ შემთხვევაში კი ისინი დაჯარიმდებიან. როგორც საპენსიო სააგენტოში აცხადებენ, ათობით კომპანია არის, რომელიც საპენსიო შენატანებს დასაქმებული სასარგებლოდ არასრულად რიცხავს. პარალელურად ამისა, პარლამენტში საკანონმდებლო ცვლილებების პაკეტის განხილვაც გრძელდება, რომლის მიხედვითაც საპენსიო სააგენტოს მანდატი ფართოვდება და იზრდება ლიმიტები, რომლითაც საპენსიო ფონდი მსხვილი პროექტების დაფინანსებას შეძლებს. რა სიახლეები და ცვლილებები არის საპენსიო რეფორმასთან მიმართებაში? ვნახოთ დეტალები ნოცა შუბაშვილის მიერ მომზადებულ სიუჟეტში. პირველი ივნისიდან ამოქმედებული ცვლილებების მიხედვით საპენსიო სააგენტო დაახლოებით ორი თვის ვადაში დაიწყებს მონიტორინგს, თუ რამდენად ჯეროვნად ასრულებენ დამსაქმებლები საპენსიო შენატანების გადარიცხვის ვალდებულებას. დარღვევის დაფიქსირების შემთხვევაში კომპანიებს არასრულად გადახდილი საპენსიო შენატანების დასაფარად ერთი თვის ვადა მიეცემათ, შეუსრულებლობის შემთხვევაში კი 500 ლარით დაჯარიმდებიან. ამავდროულად საქმე აღსრულების ეროვნულ ბიუროს გადაეცემა და კომპანიებს დასაქმებ ული სასარგებლოდ საპენსიო შენატანების სრულად გადარიცხვის ვალდებულება დაეკისრებათ. როდესაც გამოიცემა ბრძანება კომპანიებს შემოწმების თაობაზე, ამ კომპანიებს ეცნობებათ ყველა დარღვევა, ყველა პირის მიმართ გარკვეული შეუსაბამობები, შეიძლება იქ იყოს 5 ლარი ცხოვრება, შეიძლება იყოს 1000 ლარი, შეიძლება საერთოდ არ უდეკლარირებდნენ და მიეცემა ვადა, ერთთვიანი ვადა. შესაბამისად, თუ ამ პერიოდში შემოწმებამდე ისინი გამოასწორებენ, ან შემოწმების პერიოდში გამოასწორებენ, ისინი არ დაჯარიმდებიან და შესაბამისად არ გადაეცემა ახსრულების ეროვნულ სააგენტოს. თუ კომპანია, რომელიც არ უზრუნველყოფს დასაქმებულის მიმართ თავისი ვალდებულების შესრულებას, რა პერიოდსაც ჩვენ ვიცევთ, ამ პერიოდის მერე ის გადაეცემა ჩვენი ახსრულებლო ფურცლის საფუძველზე გადაეცემა ახსრულების ეროვნულ სააგენტოს და ეროვნულ სააგენტო უზრუნველყოფს ამთახის ამოღებას და განთავსებას მონაწილის ინდივიდუალურ ანგარიშზე. საპენსიო სააგენტოში აცხადებენ, რომ 2019 წლიდან, ანუ რეფორმის ამოქმედებიდან დღემდე, ათასობით კომპანია, რომელიც საპენსიო შენატანებს არ ან არასრულად რიცხავს, ანდაც დეკლარირებაში სხვადასხვა სახის უზუსტობები აქვს. ეკონომიკის სამინისტროში აცხადებენ, რომ ამ დრომდე კომპანიების შემოწმებას საპენსიო შენატანების ადმინისტრებაში არსებული გარკვეული ტექნიკური საკითხები აფერხებდა. უწყებაში ამბობენ, რომ ადმინისტრების გამკაცრებასთან ერთად დამსაქმებლებისთვის საპენსიო შენატანების დეკლარირების გამარტივებაც იგეგმება. დასაქმებულებისთვის ცალსახათა სარგებელი ნაწილში იქნება, თუ მათი დამსაქმებლები არ ახორციელებდნენ გადახდებს, ის სახსრები მათ საპენსიო ანგარიშებზე გაჩნდება. დამსაქმებლებისთვის მარტივდება ადმინისტრირების პროცესი, დეკლარირების წარდგენის პროცესი. შესაბამისად ამ ნაწილში დამსაქმებლებისთვისაც ეს უფრო, ასე ვთქვათ, გამარტივებული იქნება საქმის წარმოება. პარალელურად ამ პროცესებისა პარლამენტში დაგროვებითი პენსიის შესახებ კანონში ცვლილებები მეორე მოსმენით განიხილება. ცვლილებებს, რომლის მიხედვითაც საპენსიო სააგენტოს მართველობითი სტრუქტურა იცვლება, ხოლო საპენსიო ფონდი მსხვილი პროექტების დაფინანსებას დაბალრისკიანი პორტფელის ფარგლებშიც შეძლებს, ოპოზიცია კვლავ აკრიტიკებს. ეს არის ძალიან ცუდი კანონი ორი მიზანი. ერთი, ეს არის პოლიტიკური მიზანი, რომ ფული და ეს დანაზოგები, რომელიც ჩვენი ადამიანების მოხალაქების სიბერის მომხმარდეს უნდათ განათავსონ ესეთ პროექტებში, რომელიც უკვე იქნება 20-30 წლის შემდეგ და ახლავე დავშოთ ერთ ანაკლი იქნება ხუდონი, ნენსკრა იქნება თუ ნამახვენ და ასე შემდეგ. და მეორე, მათ პირდაპირ, ასე ვთქვათ, მათ ბიზნესებში იქნა ჩადებული ფული, როგორც არის მათი სამშენებლო კომპანიები და ქართულ ოსნებასთან დაკავშირებული ბიზნესები. 1 მილიარდი ლარი გამოთავისუფლდება ამ კანონის მიღების შემდეგ, რომლის ინვესტირება მოხდება უშუალოდ მთავრობის გადაწყვეტლებით, ვინაიდან იცვლება მართველობითი სტრუქტურაც. საპენსიო სააგენტოს მანდატის გაფართოება და მსხვილი პროექტების დაფინანსება საპენსიო დანაზოგების ინვესტირების პროცესს მეტად დივერსიფიცირებულს გახდის, ხოლო საბოლოო ამონაგები უფრო მაღალი იქნება. ასეთი პასუხი აქვთ ოპონენტებთან თავად სააგენტოს და ეკონომიკის სამინისტროს წარმომადგენლებს. უწყებაში კიდევ ერთხელ განმარტავენ, რომ საპენსიო ფონდი მსხვილი პროექტების დაფინანსებას მხოლოდ კაპიტალის ბაზრის ინსტრუმენტებით, ფასიანი ქაღალდების საშუალებით შეძლებს.
ლიკვიდურობა იზრდება პორტფოლიოებში საკმაოდ მნიშვნელოვნად წლის მანძილზე, სადღაც მილიარდ ლარზე მეტით და იმისთვის, რომ ჩვენ ესე ვთქვათ, ეს ნახა დავაბანდოთ საქართველოში გჭირდება ამისთვის მანდატის გაფართოება და უფრო სწორი მანდატის დასტრუქტურირება. ყველა საპენსიო ფონდში არის სხვა აქტივები, ანუ ალტერნატიული აქტივის კლასები, მინიმუმ 40% თუ არა 60%. და ჩვენ შემთხვევაში, თუ ჩვენ კონსერვატიულ პორტფოლიოშიც გვაქვს სადღაც 20 წლიანი საინვესტიციო ჰორიზონტი, აუცილებლად გჭირდება ესე ვთქვათ არალიკვიდური საინვესტიციო აქტივები. რაც შეეხება ხა ესე ვთქვათ იმ საფრთხეებს, რომ სადაც ეს თანხები ხო იქ ანუ კანონში და ნორმატიულ აქტებში განსაზღვრული არის მთელი რიგით ჩამკეტები ხო რაც არის იმის გარანტია რომ ეს თანხები არასწორად არ დაიხარჯება და არასწორად არ დაბანდდება სხვა ინსტრუმენტებზე როგორც საუბრობთ ეს ინსტრუმენტები როგორც აქამდე აღნიშნავდით ეს იყო საერთაშორისო ფინანსურ ინსტიტუტებთან ერთად თანაინვესტირების შემთხვევები კონკრეტულად რომლებსაც გარკვეული რეიტინგი ექნებათ მოხოჭილი ეროვნული ბანკის მოთხოვნებს და აკმაყოფილებენ ეს ის ინსტრუმენტია რომელიც შაშანაც უკვე გაჩნდა შესაძლებელი იყო ამაში ინვესტირება უბრალოდ იმ პორტფოლში სადაც აქტივების უმეტესი ნაწილი არის ასე ვთქვათ აკუმულირებული იმ პორტფოლთან მიმართებით ჩნდება ეს ლიმიტი ამასობაში საპენსიო ფონდში აკუმულირებული მოქალაქეების დანაზოგების მოცულობამ უკვე გადააჭარბა 5 მილიარდ ლარს. რამდენად ჯერ უნდა დასრულებენ დასაქმებლები დასაქმებული სასარგებლო შენატანების გადარიცხვის ვალდებულებას? ამ პროცესის მონიტორინგ საპენსიო სააგენტო უახლოეს თვეებში დაიწყებს.